გამარჯობა, ეს ჰეშტეგია პირველი სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გავუძღობით ჩვენ ივანე ბაკურაძე და მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობ თემებს, რომლებსაც სტუმრებთან ერთად მოგვიანებით მიმოვიხილავთ გაცემის პირველ ნაწილში. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი, ანალიტიკოსი თამთა კახიძე იქნება. ჩვენ სტუმარი თამთასთან ერთად მიმოვიხილავთ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებთან გასაუბრების პარალელურად დიპლომებთან დაკავშირებით გამოვლენილ შეუსაბამოებს. გაცემის ჰეშტეგები ასევე განათლება და მასწავლებლის ეროვნული ჯილდო. ჩვენი სტუმრები გიორგი ჭაუჭიძე, მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი და ასევე ამ კონკურსის ფინალისტი. მაია მენაბდე იქნება. სწორედ მათთან ერთად მიმოვიხილავთ განათლების პოლიტიკის მიმართულებით არსებულ რეალობასა და გამოწვევებს. შეგახსენებთ, რომ გადაცემა პირდაპირ ეთერშია ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც შეგიძლიათ გაგვიზიაროთ თქვენთვის საინტერესო თემები და ასევე მოგწეროთ მოსაზრებები ჩვენს ჰეშტეგებთან დაკავშირებით. ახლა კი დროა გადავიდეთ პირველ ჰეშტეგზე. დიახ. საქართველოს გენერალური პროკურორის შალვა თადუმაძის დიპლომთან დაკავშირებით შეუსაბამობა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაადგინა. შეუსაბამობა იკვეთება როგორც სასწავლებელში ჩაბარების, ასევე დამთავრების თარიღებთან დაკავშირებით, რაც ეჭვს აჩენს აღნიშნული დიპლომის ნამდვილობაში. გენერალური პროკურორის თანამდებობის პარალელურად ჩალვა თადუმაძე უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შესარჩევ კონკურსში იღებს მონაწილეობას. გარდა ამისა, იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრებისას მანვე დაადასტურა, რომ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის პოსტზე საკუთარ კანდიდატურას განიხილავს. აღნიშნულ კონკურსში გარდა ჩალვა თადუმაძისა კითხვები ჩნდება კიდევ ორ კანდიდატთან მიმართებაში, ესენი ზაზა თავაძე და მირანდა ერემაძე არიან. ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია სახალხო დამცველმაც დააფიქსირა. რა ვითარება დადგება იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული კანდიდატების დიპლომების ლეგიტიმურობასთან გაჩენილი კითხვები უპასუხოდ დარჩება, ან შეუსაბამობა დადასტურდება? მიეყენებს თუ არა ეს პროცესი ზიანს ქვეყნის უმნიშვნელოვანეს ინსტიტუტებს? დეტალებზე თამთა კახიძე, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი, ანალიტიკოსი გვესაუბრება სულ რამდენიმე წუთში, რომელიც Skype-ით შემოგვერთდება. მარემ, ჩვენ სტუმარს, ჩვენს მაყურებლებს აუცილებლად უნდა შევახსენოთ, რომ ომბუდსმენმა საკუთარი ოფიციალური დასკვნა, ასე თქვა, შეფასება გამოაქვეყნა აღნიშნული კანდიდატებთან დაკავშირებით და ძირითადად ომბუდსმენის პოზიცია ზაზა თავაძის, შალვა თადუმაძის და მირანდა ერემაძის ნაწილში ვთქვათ გახდა ცნობილი, სადაც ასევე საკითხი დიპლომებს ეხება. ერთი შემთხვევაში ზაზა შალვა თადუმაძის შემთხვევაში ეს იყო ჩაბარების წელი. ეს გულისხმობს იმას, რომ იმ კონკრეტულ წელს ჩააბარა, როდესაც უნივერსიტეტი ჯერ არ არსებობდა და ეს იჩენს საფუძვლიან ეჭვს, რაც შეეხება მირანდა ერემაძეს. მას ერთდროულად აქვს მაგისტრატურის დიპლომი აღებული როგორც სამართალში, ასევე ბიზნესში, რაც ასევე სასწავლო კუთხიდან, სასწავლო კულტურიდან გამომდინარე ასევე რაღაც პროცესებს, ესე ვთქვათ, ეჭქვეშ აყენებს და მსგავსი, ესე ვთქვათ, გაურკვევლობა არსებობს ასევე ზაზა თავაძის დიპლომთან აწილში. იონა, ჩვენ შეგვიძლია ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ გარდა კონკრეტულად დიპლომების ამბისა, ჩვენ ასევე თამთა კახიძესთან ერთად 20-21 ივნისის მოვლენებს დავუბრუნდებით, შეიძლება ითქვას, და მოვისმენთ ერთგვარ სამართლებრივ შეფასებას, თუ როგორი ვითარების რეალობის წინაშე დავდგით დღეს, როდესაც უფრო მეტი დაზარალებული სამართალ დამცავია, ვიდრე კონკრეტულად აქციის მონაწილე. ამ თემასაც შევეგებით. დიახ, და მოკლედ თამთასთან ერთ საკითხს უნდა ვისაუბროთ. აი, დაზარალებული სტატუსის მინიჭება ძალიან მნიშვნელოვანია. ბუნებრივია, გაცილებით პროპორციული რაოდენობით გაცილებით მეტი სამართალდამცავია გამოკვეთილი, 67 სამართალდამცავი და 3 მოქალაქე და საუბრები, როგორც გიორგი გახარია პრემიერისმა განაცხადა მაკო გომურის საკითხებს, ახლაც მიმდინარეობს. თამთა, გვერდება ჩვენ პირდაპირ ეთერში. თამთა, საღამომშვიდობისა, როგორ გესმით? ჩვენი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. საღამომშვიდობისა, კარგად მესმის, პირიქით მადლობა მოწვევისთვის. თამთა, უნდა დავიწყოთ აუცილებლად თადუმაძის და კიდევ ორი კანდიდატის დიპლომის ამბით და მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, თუ როგორ მივიდნენ კონკრეტულად ეს კანდიდატები ამ ეტაპამდე, როდესაც პარლამენტში უკვე მიმდინარეობს გასაუბრება და რაზე მიგვანიშნებს ამგვარი დამოკიდებულება, როდესაც მსგავსი ინფორმაცია ვრცელდება, შეიძლება ითქვას, მესამე, მეოთხე ეტაპზე უკვე საუბრების და კანდიდატების არჩევის. რაც შეეხება შალვა თადუმაძის დიპლომს, პრობლემა რაშიც მდგომარეობს პრინციპში საზოგადოება მიცის, იმიტომ რომ როგორც დიპლომში ვკითხულობთ, ის 1993 წელს ჩაირიცხა იმ უნივერსიტეტში, რომელიც 1994 წელს დაფუძნდა და ეს ჩვენთვის გაუგებარია როგორ მოხერხდა.
Rachel Heba, Rogor Mukta is Amit up on the site at Isero, subjects a second hair shows only as a sort problema. Tele process is have Joshim Dinero is principally. Manam the process of its problem, I meet on Rom Control of his standard IKIs, yeah, the Hia Garda process of Magram Teleriki Harvez Vidarcha. I'm Control, but principally, it's that's what when I always problem be not what that's Hapchoshiaris. Garda is a subject of Garda Tromar Chase, always Sabutabitadumazis Natsavits at Trenabs Magram. So problem with Magalta, the interest to complete this problem, I or Sham Troashi. Rodisat Natasaurik of Shirabic conduct subjects or sales candidate Tandara itsiles. Garda Misa Iroman and the informatis Gatsamazia Didichnis Manzilziam of the subject was the Webolo of the Castis Informatia candidate of Shesahel. Tamok process Irogots Mimdinare of the subject ship Nishnovani problem I meet on Rob. Tautas Mabichtava, the robots, as he subjects or Aramus Amartlets or the Nazi Giants, the Shuls, the Anatolis, the Matmir Dasmuli, critical shake it hobbies gamma, them always shake it hobbies gamma, Zalem truly Garemoiho, Gardam's Aranormal or Aranormilabuli Samusha graphic, Irotilis Atisati, then Shirat Saramus at Tertmetsatam the Zaldabo, the Tavidan processida. Esham the Ga protestes, subjects Aramus Amartlets or Masoritana Dolizam the Nazi Janis Ashoma, Tunza Irma Dolizes at Kondam, a standard of Sherevichanish Nevit, that's as we said upset, the Sham the Gas Shades Wallow, that's Argi Roimitam from Shouts Labelich Debo, the Tak Urobats, candidate of Smhridan, Casau Brevats, subjects Smhridan Kit Hobbis Dasma, and Rovelas to see a Shouts Labelic graphic or a words Musha of the subject. Very Harmazi, or does it wish that Zeutomazda, Pixiras, what a short is the Ratas of Sakhodam Solis, Christa, the special Riangarishamas and the Kasherevita, and problems the Sakhodam Solis, Natlatsau props. Tumsa ჩვენ ასევე არ უნდა დაგვავიწყდეს ხელისუფლების როლი ამ პროცესში, რომელმაც იმ გვარი საკანონმდებლო ჩარჩა შექმნა, რომ შესაძლებელი ყოფილიყო მსგავსი ხარვეზებით პროცესის ჩატარება. Თუმცა საბჭო ვერ მოახერხებს საკანონმდებლო ხელისუფლებაზე გადატანას პასუხისმგებლობის, ნამდვილად იყო შესაძლებელი ამ საკანონმდებლო ჩარჩოს პირობებში, რომ ნორმალური პროცესი ჩატარებულიყო, თუმცა საბჭომ არაჩვენა სამწუხაროდ. Რაც ეხება კანდიდატებს, რომლებიც გადავიდნენ და 20-კაციანი სია შედგა, კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა სახალხო დამცველმა გამოავლინა ის სქემა, რომ თავარაუდოდ საბჭოს წევრები მოქმედებდნენ ხმის მიცემის პროცესში, რაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ სახელმწიფოს მიერ გამოვლენილი სქემის მიხედვით საბჭოს წევრები იყვნენ გადანაწილებულები იმ მიზნით, რომ სასურველი კანდიდატები გაეყვანათ, რაც გამორიცხავს პრინციპში კანონის მიერ დანაწილს, სადაც მიზანი არის, რომ საბჭოს წევრები ინდივიდუალურად უნდა მოქმედებდნენ და ისე უნდა შედგენილიყო ეს სია. Რაც ეხება თავად კანდიდატებს, რომლებიც გადავიდნენ უკვე შემდეგ ეტაპზე, პრინციპში წინასწარვე კეთდებოდა ამასთან დაკავშირებით შეფასებები და პროგნოზები და პრინციპში ძირითადი ნაწილი სწორედ ის მოსამართლეები არიან, რომლების შესახებაც წინასწარ კეთდებოდა შეფასებები. ეს არის კლანის წევრები, ან კლანთან დაახლოებული პირები, ან ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები, რომელიც არის მაგალითად შალვა თადუმაძე. ამიტომ ამ პრინციპით გადანაწილდა ამ სიაში, ამ პრინციპით მოხვდნენ ძირითადად მოსამართლეები. Და ესე დაკომპლექტდა საბოლოო სია. Დიახ, თამთა აუცილებლად გვაინტერესებს დიპლომების საკითხს, რომ დაუბრუნდეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დიპლომების საკითხი სწორედ აი ამ კუთხით განვიხილოთ და ის პრეცედენტი, რომ რაღაც კონკრეტული მოთხოვნილებების დაცვა ვერ მოხერხდა, ასევე ის შეცდომები და ისეთ ცდომილებები, რაც დიპლომში არის შესაძლებელი, ან თუნდაც რა მაგალითს მისცემს სხვა მოსამართლეებს და ზოგადად მეტყველებს თუ არა ეს პროცესი შერჩევით სამართალთან, როდესაც ჩვენ ხედავთ კანდიდატებს, რომლებიც რეალურად მოთხოვნებს ვერ აკმაყოფილებენ, რაც ბოლო დროის ინფორმაციით გავრცელდა, თუმცა ისინი უკვე საბოლოო ეტაპამდეც გავიდნენ, შეიძლება ითქვას. Ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც კანონში პირდაპირ არის მოთხოვნა და კანონის დანაწეს თუ არ აკმაყოფილებ პარლამენტამდე საერთოდ ვერ უნდა მოსულიყო ეს კანდიდატი. Შესაბამისად, ამ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის. გარდა ამისა, ხაზს უსვამს თქვენ თვითონ კითხვაშიც ვე ახსენეთ, კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ ფორმალურ ხასიათს ატარებს ეს პროცესი და არა იმას, რომ უზენაესი სასამართლო კეთილს ინდივიდუალური და კვალიფიციური კადრებით დაკომპლექტდეს და ისეთი კადრებით დაკომპლექტდეს, რომლებიც კანონთან შესაბამისი იქნება.
იქნება. Да, этот процесс и канонтан შეიძლება მის იქნება. Схода же есть утом гаусва хази конвенციის მეექვსე მუხლს, რომელიც სამართლიან სასამართლოს პრინციპს გულისხმობს და რომელიც მათ შორის კანონის საფუძველზე დანიშნული მოსამართლეების ნაწილსაც მოიაზრებს. Схода же есть ეუთოს ქონდა თავის ანგარიში ხაზგას მამაზე, რომ შესაძლებელია ზღვარზე იყოს და შესაძლებელია ამ პროცესმა თუკი პარლამენტში არ გასწორდა იმდენად დარღვევით წარიმართა საბჭოში, თუკი ეს პროცესი პარლამენტში არ გასწორდა, შესაძლებელია ამ მხრივ დარღვევაზეც იყოს საუბარი. ამიტომ ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ფორმალურობაზე მიუთითებს, რაც შეეხება პარლამენტს, ხვალ იქნება შალათადუმაძის გასაუბრება პარლამენტში და მას მოუწევს პასუხების გაცემა იმ კითხვებზე, რაც დაგროვებული არის მასალმმართებაში, მათ შორის დიპლომი არის ერთადერთი საკითხი, რომელიც რა კითხვაც სავარაუდოდ ხვალ დაისმება ბატონ შალათადუმაძეს თანამმართებით და ეს საკითხი მათ შორის დიპლომის საკითხი წამოიწევა. ამ ნაწილში ხაზგასასმელი არის ასევე ის სამუშაო ჯგუფი, რომელიც პარლამენტში შეიქმნა, რომლის მიზანს თავდაპირველად უნდა ყოფილიყო კანდიდატების შესაბამისობა დადგენილიყო კანონთან მიმართებაში, თუმცა ეს ჯგუფი რომ ფორმალურ ხასიათს ატარებდა, იმთავითვე ჩვენთვის გასაგები იყო და კიდევ ერთხელ დადასტურდა ამ შემთხვევაშიც ამ ჯგუფმა როგორც ჩანს არ გამოიკვლია ეს საკითხიც, რომელიც მის პირდაპირ მოვალეობა იყო, არ გამოიკვლია ეს საკითხი და კომიტეტის წევრებს არ აცნობა რომ ამ ნაწილში არის პრობლემა. ეს არის ერთადერთი შემთხვევა სახოდამცომა სხვა შემთხვევებიც გამოავლინა, სადაც დიპლომთან მიმართებაში პრობლემაა, მათ შორის ბატონ ზაზა თავაძესთან მიმართებაშიც. თამთა ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესებს მიუყვებით და გავაგრძელებთ გაშუქებას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაერთ დარღვევაზეა საუბარი, მათ შორის ამას ადასტურებს ეუთოს დასკვნა თუ სახალხო დამცველის დღევანდელი დასკვნა, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია გადავიდეთ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე სხვა პოლიტიკურად აქტუალურ თემებთან დაკავშირებით და თქვენგან გვაინტერესებს ასევე სამართლებრივი შეფასება რა რეალობის წინაშეც დღეს აღმოჩნდა. ის ისევ ერთხელ საქმე ეხება 20-21 ივნისის მოვლენებს, როდესაც დღეს გახდა ცნობილი, რომ დაზარალებულად ცნეს უფრო მეტი პოლიციის სამართალდამცავი, ვიდრე აქციის მონაწილე. ეს როგორ შეიძლება გავიგოთ და ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე? სახელმწიფოს მხრიდან ამ მოვლენების ფარგლებში სახელმწიფომ ორი მიმართულებით დაანონსა გამოძიება, ერთი იყო დემონსტრანტების წინააღმდეგ და მეორე იყო სამართალდამცავების წინააღმდეგ. თუმცა სახელმწიფოს მხრიდან გამოვლენილ შერჩევით მიდგომაზე არასამთავრობო ორგანიზაციები უკვე დიდი ხანია საუბრობს, ჩვენც გვქონდა უკვე გუშინ გამოაქვეყნეთ ჩვენ შეფასება ამასთან დაკავშირებით, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამაც გამოაქვეყნა მონაცემები, რომლებიც პრინციპში მიუთითებს იმაზე, რომ შერჩევით მიდგომა ეს არ ეხება მხოლოდ დაზარალებულებს. ასევე პასუხისგებაში არის მიცემული 19 დემონსტრანტი, აქედან ორი ოპოზიციური პარტიის ლიდერი და მეორე მხარეს სამართალდამცავი არის მიცემული 3 და სამივე მათგანი იმყოფება გარეთ და არ იმყოფება საპატიმრო დაწესებულებაში. მაშინ როდესაც დემონსტრანტების უმრავლესობა საპატიმრო დაწესებულებაში იმყოფება და მათ მიმართ უკიდურესი ზომა, აღკვეთის ღონისძიების უკიდურესი ზომა იქნა გამოყენებული პატიმრობის სახით. ეს საინტერესოა იმდენად, რამდენადაც სამართალდამცავების მხრიდან უფრო დიდი, უფრო შესაძლოა უფრო მაღალი იყოს რისკი, რომ მტკიცებულების განადგურებაზე ან მოწმეებზე ზეგავლენა მოახდინონ, რასაც პრინციპში ისახავს მისნა საპატიმრო აღკვეთის ღონისძიება, რომ ეს არ მოხდეს. ვიდრე დემონსტრანტების მხარეს, მაგრამ სურათს ხედავთ, რომ ძირითადი დემონსტრანტები არიან ციხეში და არც ერთი სამართალდამცავი ციხეში არ არის. სწორედ აღნიშნულ საქმეთან დაკავშირებით არერთი თვითმხილველი არსებობს, 240 ადამიანამდე დააშავდა და ოფიციალური მონაცემები არის, რომ დაზარალებულად ცნობილია 67 სამართალდამცავი და 4 მოქალაქე და 4 მოქალაქე გარდა ამისა ყავს ჩვენ მაკოგომური, რომელმაც ასევე თვალი დაკარგა, კიდევ ერთი ადამიანი, რომელსაც აი მის გავსი ტრავმა აქვს მიღებული, ფოტოგრაფები, ჟურნალისტი 30-მდე ჟურნალისტი და თუმცა როგორც გიორგი გახარია დღეს თქვა მაკოგომურის საკითხს გადახედავ, თუმცა საუბრობს დაზარალებულად ცნობას აქვს თავისი პროცედურა. საინტერესოა ეს პროცედურა რა ვადას ითვალისწინებს, რომ აი ამ პერიოდში ვერ მოხერხდა სწორედ თქვათ ისეთი ადამიანებისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭება, რომლებმაც თავის დროზე დასაბუთებულად უკვე გვაქვს ჩვენ იმის შედეგის სახეზე, რომ ამ ადამიანებმა ნამდვილად მიიღეს ძალიან ისეთი მკაფიო დაზიანებები და იყვნენ მსხვერპლი შესაძლებელია გადამეტებით სამართალდამცავების მხრიდან ძალის გადამეტებას. რა თქმა უნდა, დაზარალებულად ცნობას აქვს თავისი პროცედურა, მაგრამ თუ ეს მოხერხდა სამართალდამცავების მიმართ, რატო ვერ მოხერხდა მოქალაქეების მიმართ? ანუ ეს არგუმენტი გაუგებარია, იმიტომ რომ
პრინციპში პირდაპირ ეთერში ვუყურებთ ჩვენამ დაზიანებებს და იმ ძიმე დარღვევებს ადამიანის უფლებათა და იმ ძიმე დარღვევებს, რაც იმ დღეს მოხდა მოქალაქეების მხარეს. რა თქმა უნდა, იქ დაზარალებულები იყვნენ პოლიციელებიც და ჩვენ რა თქმა უნდა ვამბობთ, რომ პოლიციელების მიმართ ჩადენილი დანაშაულიც, მათ შორის უნდა იყოს დასჯილი. თუმცა ჩვენ ცალსახად ვამბობთ, რომ ეს არ უნდა მოხდეს შერჩევითად და ამ შემთხვევაში ხელისუფლებამ არ უნდა აჩვენოს დემონსტრანტების დასჯის სურვილი იმისთვის, რომ თქვათ, მომდევნო პროტესტის დროს თავი შეიკავონ დემონსტრანტება, ან ასე შემდეგ. ცხადია, დანაშაულის ჩადენისგან მათ თავი უნდა შეიკავონ და ეს უნდა იყოს გამორიცხული და ეს უნდა იყოს დასჯილი, თუმცა ეს თანასწორად უნდა იყოს ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ქმედებები მიმართული როგორც ერთ მხარეს, ისე მეორე მხარეს. თამთა ძალიან დაასრულეთ და შესაბამისად, მათ შორის ეს სტატისტიკა დაზარალებულად მიიჭების შესახებ, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ შერჩევითი არის. დაზარალებულების სტატისტიკა, პასუხისგებაში მიცემულების სტატისტიკა, დაშავებულების სტატისტიკა, ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ სახელმწიფოს მიდგომა აქ შერჩევითია. ძალიან დიდი მადლობა თამთა საუბრისთვის, სამიცხულ საკითხებთან დაკავშირებით, როგორც ერთ მხარეს მოსამართლეების საკითხთან, ასევე აქაც შერჩევითი სამართალი თქვათ. შეიძლება ითქვას, რომ წინა ფონზია თამთა კახიძე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ანალიტიკოსი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. და მარიამ, ჩვენ შემდეგ თემაზე უნდა გადავიდეთ, რომლის მთავარ ჰეშტეგი განათლება არის და მასწავლებლის ეროვნული ჯილდო. 2019 წლის მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი მარნეულის მეორე საჯარო სკოლის ქართულის როგორც მეორე ენის და ისტორიის მასწავლებელი გიორგი ჭაუჭიძე გახდა. ხუთ ფინალის შორის კი ბათუმის მესამე საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი მაია მენაბდეც მოხდა. მასწავლებლის ეროვნული ჯილდო უკვე მესამე წელია რაც სტარდება და მისი მიზანი მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციაა. ჩვენი გადაცემა აღნიშნული ჯილდოს ხარდამჭერია და პერიოდულად ზოგად საგანმანათლებლო სივრცეში მიმდინარე პროცესებს აქტიურად ვაშუქებს სხვადასხვა საშუალებებით. წლევანდელი ჯილდოს მფლობელი გიორგი ჭაუჭიძეა, პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით შემოგვერთდება ის და მასთან ერთად ვისაუბრებთ აღნიშნული ჯილდოს შესახებ, აგრეთვე ვნახავთ როგორ დახვდნენ უკვე წლის მასწავლებელს მშობლიურ სკოლაში და გიორგისთან განათლების სისტემაში მასწავლებლის გამოწვევებს და საჭიროებებს მიმოვიხილავთ ასევე მოგვიანებით კი მაია მენაბდე შემოგვერთდება სტუდიაში და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს განათლების პოლიტიკის შესახებ. გიორგი, ჩვენ გვერდება Skype-ის საშუალებით პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამომშვიდობისა, როგორ გესმით ჩვენი? გამარჯობა. მე მეის კანდაკ თქვენ თუ გესმით? ჩვენც ასე. პირველ რიგში გილოცავთ ამ წარმატებას, ნაყოფიერების სამასწავლებლო პრაქტიკას გისურვებთ, რა თქმა უნდა, და მოკლედ კიდევ ერთხელ გილოცავთ. და საუბარი უნდა დავიწყოთ აღნიშნული ჯილდოს შესახებ. პირველ რიგში, როგორც ჩვენ შესავალში გავაკეთეთ, მთავარი ამ ჯილდოს მოტივაციის წყარო არის პოპულარიზაცია მასწავლებლის პროფესიის და ასევე მასწავლებლების წახალისება, მათი მხარდაჭერა და ეს ვთქვათ ენთუზიაზმის გაზრდა. აი თქვენ შემთხვევაში ვთქვათ რა ემოციები დაგხვდათ, როდესაც სკოლაში დაბრუნდით, ჩვენ ვიცით დაგხვდნენ სკოლის მოსწავლეები და როგორ გრძნობთ თავს მოკლედ ახლა რა ვითარებაში ხართ თქვენ წლის მასწავლებლად დასახელდით? ო, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენს მაყურებელს ასევე რომ დაინტერესდით ჩემით. მართალია, არის ნამდვილად სასიამოვნო გრძნობა, როდესაც ერთი კონკურსში მონაწილეობ ადამიანი და შემდეგ ხდები ამ კონკურსის გამარჯვებული, ასე რომ მართალობით რა არ არის გასაკვირი თუ გეტყვით რომ საკმაოდ სასიამოვნო გრძნობა, მაგრამ ამისთანავე არის გარკვეული პასუხისგებლობა, რომელიც გრძნობ თავს რაღაცნაირად რომ მობილიზება გაუკეთო საკუთარ ძალებს და ასე შემდეგ. რა შეიძლება დახვედრას, რა თქმა უნდა, ჩემი სკოლის მასწავლებლებიც, მოსწავლეებიც ყველა გახარული იყო ძალიან. კონკრეტულად, როდესაც მივედი ორშაბათ სკოლაში, რა თქმა უნდა, მომილოცა ყველამ, ბავშვებმაც, მასწავლებლებმაც, შეულებრივად გაკვეთილზე შევედი, პირველი გაკვეთილი მქონდა და მოულოდნელად ცოტა ხნის შემდეგ დაირეკა, ნაადრევად დარეკეს ზარი და რაღაცნაირად ეზოში იყო ყველა შეკრებილი და აღნიშნეთ ერთგვარად ჩვენი გამარჯობა. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის სკოლის გამარჯობა პრინციპში ჩემი კოლეგებისა და ჩემი მოსწავლეების გამარჯვებაც.
ბატონო გიორგი, მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ ზოგადად პროფესიის შესახებ საუბარი, რას ნიშნავს იყო მასწავლებელი საქართველოში, განსაკუთრებით საინტერესოა, როდესაც ხართ მასწავლებელი რეგიონში და შეიძლება არ ქონდეთ ყველა იმ რესურსთან ხელმისაწვდომობა, რაც სხვა ქალაქებში შეიძლება იყოს. თქვენ გაქვთ მრავალწლიანი გამოცდილება სწავლების და რო გაგვიზიაროთ თქვენი გამოცდილება, ძირითადად რა მეთოდებს იყენებდით ამ წლების განმავლობაში და როგორ ცდილობდით, რომ თქვენი საგნებით უფრო მეტად დაგეინტერესებინათ ახალი თაობა? კი ბატონო, უბრალოდ ისეთი დაიმდენი საკითხია, ხო, მე მგესმით, რომ ცოტა რთულია ამაზე საუბარი ასე შემჭიდროებულ ვადებში, მაგრამ რაც შეეხება საქმიანობას, მასწავლებლის საქმიანობას, შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის პირველ რიგში შრომა, ძიმე შრომა. ერთი მხრივ ეს არის ინტელექტუალური შრომა, რა თქმა უნდა, როგორც ცნობილია, მაგრამ ამავე დროს ასე ფიზიკურადაც დიდ ენერგიას მოითხოვს ადამიანისგან, მასწავლებლისგან ზოგადად. რაც შეეხება რეგიონებს და ვთქვათ იგივე ცენტრალურ ადგილებს და უშუალოდ დღესდღეობით ფიქრობ ამ ხრივ, ან ეს არ არის ერთგვარად განმასხვავებელი, იმიტომ რომ ციფრული ტექნოლოგიები რაღაცნაირად ფარავს ამ განსხვავებას. ან ის მამინა, რომ რა თქმა უნდა დღეს სკოლებში არის ბევრი საჭიროება, ანუ არის სიმწირე რესურსული თუ ასე შემდეგ, და ეს ჩემი აზრით შეეხება როგორც რეგიონების სკოლებს, ასევე დედაქალაქის სკოლებსაც. მაგრამ სწორია თქვენი აქცენტი, რომ განსაკუთრებული ყურადღება ამ მიმართულებით ნამდვილად ჭირდება რეგიონებს. რაც შეეხება იმ რაიმე მეთოდებს და სიახლეებს, რომელსაც მე ვიყენებ ჩემს მოსწავლეებთან, მართალია, ამ მიმართულებითაც ამ საკითხზე აქცენტის დასმაც სწორია, იმიტომ რომ გარდა იმ შემოთავაზებული თქვათ რესურსებისა, რაც არსებობს სკოლაში, ყველა სკოლაში, მოსწავლის დაინტერესების მიზნი საჭირო არის კიდე მასწავლებლის მიერ დამატებით მოფიქრება იმ ორიგინალური ან გამორჩეული ან საინტერესო მეთოდის, აქტივობის თუ რესურსის, რომელიც უფრო მეტად ჩართავს მოსწავლეებს გაკვეთილებზე. და მთავარი არის სწორედ ეს, რომ მოსწავლე ჩაერთოს ინტერესით ერთი მხრივ, და მეორე მხრივ თუ კი მიახლოს მასწავლებელი იმასაც, რომ ეს ინტერესი დაკავშირებული იყოს მოსწავლის სიამოვნებასთან, აი ეს იქნება და ეს გონია მასწავლებლის გამარჯვება. ესეთ გაკვეთილი არის სიამოვნების მომტანი მასწავლებლის. დიახ, გიორგი, თქვენთან აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ რეგიონში, სადაც ასწავლით, რეგიონი, რომელიც დასახლებულია ეთნიკური უმცირესობებით, თქვენ ასწავლით ქართულს და ასევე ისტორიას. საინტერესოა აი ყოველდღიური პრაქტიკის შესახებ როგორ ვისაუბროთ, თქვათ, რა არის ის გამოწვევები, რომ მაქსიმალურად დაიძლიოს ძალიან მოკლე ვადებში და რა გჭირდებათ იმისთვის, რომ თქვათ, ეს იქნება ტექნიკური რესურსი, იქნება ეს იქნება თუნდაც მასწავლებლების რესურსი, რაოდენობა იმისთვის, რომ ეთნიკური უმცირესობებისთვის მაქსიმალურად თქვათ უფრო ისე ვთქვათ ეფექტიანად და ეფექტურად შევთავაზოთ ეროვნულ სასწავლო გეგმით გათვალისწინებული მასალა. მადლობა, აი ამ აქცენტისთვისაც მადლობა, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი მოტივატორი, რის გამოც მე ამ კონკურსში მონაწილეობდი, იყო სწორედ ის, რომ მინდოდა და მინდა ახლაც, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, რა მეტმა მედია საშუალებამ ისაუბროს სწორედ ამ სფეროს შესახებ, ანუ გულისხმობ ეთნიკური უმცირესობების სკოლებში არსებულ მდგომარეობაზე და ამ მიმართულებით გამოკვეთილ საჭიროებებზე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი მოქალაქეთა მნიშვნელოვანი ნაწილი ჯერჯერობით არ არის სრულფასოვნად ჩართული, ინტეგრირებული საერთო ქართულ საზოგადოებაში და ამ მიმართულებით არის სწორედ სკოლის ერთ-ერთი გამოკვეთილი ფუნქცია, ხო? ამ მიმართულებით არის გასაკეთებელი ბევრი საქმე და სკოლას ამ შემთხვევაში უჭირავს საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი, იმიტომ რომ დღეს უკვე შეგვიძლია, როგორც საქართველოს, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფო, აი სწორედ სკოლის ინსტრუმენტის გამოყენებით
ისეთი მექანიზმები, ისეთი საშუალებები შესთავაზოს ჩვენს თანამოქალაქეებს, რაც უზრუნველყოფს მათ სრულფასოვან ინტეგრაციას საერთო ქართულ საზოგადოებაში. მთლიან ქართული საზოგადოების ორგანული ნაწილი, რომ გახდეს ყველა სრულფასოვნად. მე იმას არ ვამბობ, რომ თითქოს თქვათ რაღაც წინაპირობების ან რაღაც დაბრკოლებების წაყენება არის საჭირო ამდენ. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენი თანამოქალაქე არის სრულუფლებოვანი წევრი ჩვენი ქართული საზოგადოების ერთობის, ასე ვთქვათ, მაგრამ ხომ ხვდებით, საუბრობ უფრო მეტად ინტეგრირებასა და უფრო მეტად გამოვლენაზე, თუნდაც უფრო მეტად ერთმანეთის გაცნობაზე, რაც ჩემი აზრით ჯერ კიდევ არის საჭირო. და ამაში გარდა სკოლისა, სხვა შორის აი თქვენი მედია საშუალებაც, მე მოკლედ ზოგადადაც და მედიას აქვს საკმაოდ დიდი როლი. ბატონ გიორგი, თქვენ საუბრობთ სკოლის მნიშვნელობის ფუნქციის შესახებ და ამ მხრივ ძალიან საინტერესოა სხვადასხვა ქვეყნის მაგალითი. ზოგი ქვეყანა ამბობს, რომ სკოლა უნდა ამზადებდეს ცხოვრებისთვის, ზოგი ფიქრობს, რომ სკოლა ბავშვებს უნდა ამზადებდეს ცხოვრებისთვის, ზოგი საერთოდ ფიქრობს, რომ სკოლა უბრალოდ გამოცდებისთვის უნდა ამზადებდეს ბავშვებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა მთავარი ფუნქცია უნდა ქონდეს სკოლას მომავალი თაობებისთვის? ხო, გამოცდები თვითმიზანი არ შეიძლება ალბათ იყოს, ხო? თუმცა სკოლას ვინც დაამთავრებს, ნამდვილად უნდა შეეძლოს გარკვეული გამოცდების ჩაბარება. თუმცა არ ვიცი მე თქვენ რა იყოს სტები პირდაპირ თუ გადატანით მნიშვნელობით, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ორივე მნიშვნელობით გარკვეულწილად უნდა მოამზადოს. ასე რასაკვირველია ცხოვრებისეული გამოცდებისთვისაც, ხო? ეს უნდა შეეძლოს. მაგრამ მოდი ვთქვათ, ცოტა არ იყოს იმ სიტულებზეც და იმ მდგომარეობაზე, რომელიც არის ამჟამად. მე მგონი ყველა ადამიანს უჩნდება და აქვს ის განცდა, რომ დღეს სკოლა ვერ პასუხობს ბევრ მოთხოვნაზე, ხო? აი თუნდაც აი ისეთი ყბადაღებული რამეც კი, როგორც თქვენ ბძანეთ ახლა ამ შემთხვევაში, მაგალითად კურსდამთავრებულების მიერ ერთიანი ეროვნული გამოცდის ჩაბარება უმაღლესი სწავლის გასაგრძელებლად, ხო? რა დასამალია და ბევრ შემთხვევაში ამისთვის არ არის ხოლმე საკმარისი 12 წლიანი საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, შრომა მოსწავლის მხრიდან. ხვდებით ალბათ, რასაც გულისხმობ, ხო? და ბევრ მოსწავლეს და მათ მშობელს უწევს დამატებითი მომსახურების გაწევა ამ მიმართულებით. ეს ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, რჩება ერთ-ერთ პრობლემად და მოსაგვარებელ საკითხად, ხო? ანუ თუ გავითვალისწინებთ იმ დონეს, რაც არის მისაღებ გამოცდებზე და როდესაც ამასაც, ამის დაძლევასაც ვერ ახერხებს მოსავლთა მნიშვნელოვანი ნაწილი, ეს მიმაჩნია, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა და ამ მიმართულებით ბევრი რამე კიდევ გასაკეთებია. და გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ჯილდოს და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ერთ რამეს დავამატებ თუ შეიძლება. დიახ, გისმენთ ჩვენ. როგორც აღნიშნეთ, თქვენ გეყოლებათ ახლა მაიამენა. აიამენაზე დიდი მოკითხვა და სიყვარული გადაეცით ჩვენ. კი, აი თქვენ გისმენთ სტუდიაში ახლა და მადლობა თქვენ გაცემაში მონაწილეობისთვის. კიდევ ერთხელ ძალიან ბევრ წარმატებას გისურვებთ. და ჩვენ მაია მენაბდე უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც ასევე ფინალისტი იყო, მასწავლებელი აჭარიდან, რომელიც მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს ფინალისტი იყო, ის ქართულ ენასა და ლიტერატურას. მესამე საჯარო სკოლაში. მაია, შეგიძლიათ მოხვიდეთ, ჩვენთან შემოგვიერთდეთ. მოკლედ, გიორგიმ, ესე ვთქვათ, თითქოს იყოთ მოგიკითხათ. ძალიან ბუნებრივია, ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი წარმატება უკვე რომ ფინალისტებს შორის დასახელდით და საუბარ თქვენთან ასე უნდა დავიწყოთ სწორედ იდეის შესახებ, მასშტაბლობის იდეის შესახებ. ბუნებრივია, ბატონ გიორგი უკვე იმ რეგიონიდან საუბრობდა, ჩვენს რეგიონში აჭარაში, აი თქოს ქართულ ენასა და ლიტერატურასთან დაკავშირებით, თქვათ რა გამოწვევები არსებობს თქვენ, როდესაც ყოველდღიურად კლასში შედიხართ, რას ხედავთ, რა არის ის, რაც უნდა თქვათ აი ამ საგანში ამ მიმართულებით მოსწავლემ დღეს აუცილებლად უნდა მიიღოს მსჯელობა, კონკრეტულ აზრზე კრიტიკული პოზიცია და ასე შემდეგ, რა გამოწვევების წინაშე გახართ როგორც დღეს თქვენ პედაგოგი.
თავიწყე პირველ რიგში გიორგის კიდევ ერთხელ უნდა მივუწო, იმიტომ რომ ნამდვილად ღირსეული გამარჯვება იყოს ეს და ძალიან მიხარია და უერთდები ამ სიხარულს. ახლა გადავიდეთ კონკრეტულად თქვენს კითხვაზე. საერთოდ ვთვლი, რომ თანამედროვე მასწავლებელს აქვს ერთი მთავარი გამოწვევა, რომ არ ჩამორჩეს დროს. იმდენად ფართოა ინტერესის სფერო მოსწავლეების, მათი თვალსაწიერი იმდენად ფართოა, რომ ძალიან რთულია დააინტერესო გაკვეთილის პროცესში მოსწავლე. შესაბამისად, მართლა ყოველთვის გიწევს, რომ იყო რეჟიმში, ყველანაირად ეცადო, რომ რაღაც სიახლე დაახვედრო ბავშვს, მით უმეტეს, რომ 21 საუკუნის მასწავლებლის მიზანი უნდა იყოს ჩამოაყალიბოს თვით მსწავლელი მოსწავლე, რომელიც კრიტიკულად აზროვნებს, რომელსაც შეუძლია საკუთარი აზრის დასაბუთება, რომელსაც შეუძლია გამოიყენოს სტრატეგიები უკეთესად სწავლისთვის, მასწავლებლისგან დამოუკიდებლად, და ეს ყველაფერი ერთად ქმნის იმ გარემოს, რომელიც უნდა იყოს თანამედროვე გაკვეთილზე. ქალბატონო მაია, საინტერესოა, თქვენ აღნიშნეთ, თვით მსწავლელი მოსწავლე უნდა ჩამოაყალიბოს თანამედროვე სკოლამ. დღეს მაგალითად ბათუმის კერძო სკოლების მაგალითზე რო ვისაუბროთ, რამდენად არის ამის შესაძლებლობა, თქვა საკმარისი რესურსი, ან იგივე დროის ფაქტორიც აღნიშნეთ, დრო რომ მოხდეს და თქვა განვახორციელოთ ეს გეგმა, რომ ბავშვები მივაჩვიოთ, ისწავლონ დამოუკიდებლად და თვითონ განსაზღვრონ რა შეიძლება იყოს მათთვის უფრო მეტად საინტერესო, მათი უნარჩვევებისთვის შესაბამისი და სასარგებლო. მანამდე 35 ბავშვიც კი არის ხოლმე ერთ კლასში და ეს ბუნებრივი ართულებს პროცესს. რა თქმა უნდა, ოღონდ კერძო სკოლებში ეს პრობლემა არ დგას, ამიტომ საჯარო სკოლებში დიდი ფუფუნება კერძო სკოლებისთვის. ზოგადად ვერ რთულია იმის თქმა, რომ და ვერ ვიტყვით, რომ ბავშვებს აქვთ ყველანაირი საშუალება თვითგანვითარებისთვის, ხო? ახლა ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, უამრავი პრობლემაა კიდე კერძო სექტორში, კიდე საჯარო სექტორში. მაგრამ მე ვფიქრობ, აი ამ დანაკლის ავსებს არაფორმალური განათლება. აი ეს კლუბები, წრეები, კონკურსები ბავშვებისთვის, კონფერენციები ბავშვებისთვის, რომლებიც იმართება სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ, რომელსაც თვითონ მასწავლებლებიც ქმნიან სკოლებში ლოკალურად, და ეს არაფორმალური განათლება მათ აძლევს სწორედ იმ უნარჩვევებს, რომელიც აუცილებელია თანამედროვე ადამიანისთვის. და ანაცვლებს იმ დანაკლის, რაც არის თავშეთ საგაკვეთილო პროცესში. ხო, საინტერესოა კიდევ ვისაუბროთ იმ საკითხის შესახებ. დღეს საჯარო სკოლებთან მიმართებაში ერთ-ერთი საკითხი, ვთქვათ, კლასში ბავშვების მრავალრიცხვიანობა, კიდევ ვთქვათ, რა ტიპის გამოწვევები არსებობს, რაც აუცილებელია, რომ დროის ვთქვათ უმოკლეს ვადაში ვთქვათ შეიცვალოს ან ადეკვატური პასუხი გაიცეს, იმიტომ ბუნებრივია, მაგრამ იმას როგორც დასვა საკითხი ძალიან რთულია, 35 ბავშვთან ერთმა პედაგოგმა იმუშაოს, რა შეიძლება ამისთვის გაკეთდეს, რა შეიძლება იყოს გამოსავლეს, იქნება ვთქვათ ტექნიკურად, მატერიალურად, ვთქვათ რაღაც ბაზის გაძლიერება თუ ჯგუფების დაყოფა, რა შეიძლება იყოს გამოსავალი თქვენ როგორც პრაქტიკოს პედაგოგს? ამ მრავალრიცხოვნობასთან დაკავშირებით ერთადერთი გამოსავალია, რომ უნდა შემცირდეს კლასებში მოსწავლეთა რაოდენობა აუცილებლად და იმედია ნელ-ნელა მივალთ აქამდეც, რომ 25 მოსწავლეზე მეტი კლასში არ იქნება, იმიტომ რომ რაც არ უნდა მატერიალური ტექნიკური ბაზა ქონდეს, კლასში ძალიან რთულია 32 მოსწავლე ჩართო მაქსიმალურად გაკვეთილში. რაც შეეხება სხვა გამოწვევებს, აი მაგალითად მე ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა მე-12 კლასის ფაქტობრივად უფუნქციობა, იმიტომ რომ მოსწავლეები დადიან, მაგრამ პარალელურად ემზადებიან რეპეტიტორებთან და ისინი ვერ ხედავენ მე-12 კლასის ფუნქციას. ამ მხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან მალე და მნიშვნელოვანი ნაბიჯებია გადასადგმელი. ასევე დაწყებულია და ძალიან მეხარია სახელმწიფოებთან დაკავშირებული პრობლემები და იცვლება ახლა ეტაპობრივად და იმედია შეიქმნება ისეთი სახელმწიფოები, რომლებიც მორგებული იქნება თანამედროვე ბავშვის ინტერესებს და თანამედროვე გამოწვევებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ქალბატონო მაია, ასევე აღნიშნეთ წინა კითხვის დროს, რომ აი განსხვავებული სიტუაცია კონკრეტულად მოსწავლეების რაოდენობის შემთხვევაში კერძო სკოლაში. აი თქვენ გაქვთ გამოცდილება კერძო სკოლაში მუშაობისაც და რომ ერთგვარი შედარება რო გააკეთოთ ამ მხრივ კერძო სკოლასა და საჯარო სკოლას შორის გარდა მოსწავლეების რაოდენობისა, რა ძირითადი განსხვავებები გვხვდება და რა შემთხვევაში შეიძლება იყოს რომელიმე მათგანი უფრო მეტად უკეთესი და როგორ შეიძლება მივიღოთ რაღაც დაბალანსებული მეთოდი ერთგვარად?
საერთოდ ვთვლი რომ კერძო სექტორს მეტი ხელშეწყობა უნდა ქონდეს, იმიტომ რომ ეს გაზრდის კონკურენციას და თავისთავად ხარისხიც უფრო აიწევს კერძო სკოლებში. რაც შეეხება რა აქვს დავუშვათ დადებითი კერძო სკოლას და რა აქვს დადებითი საჯარო სკოლას. კერძო სკოლას აქვს დადებითი გარდაიმანი. ეს ძალიან დიდი ფუფუნება, ძალიან ბევრჯერ აღნიშნავ, რომ აი 15 ბავშვზე მეტი რომ არ არის კლასში, ეს ბავშვისთვისაც და მასწავლებლისთვის არის იდეალური, იმიტომ რომ შედეგის მიღწევა არის ბევრად უფრო ადვილი. გარდა ამისა, კერძო სკოლაში ეს მატერიალურ-ტექნიკური ბაზა როგორც წესი უფრო მოწესრიგებულია ხოლმე. კერძო სკოლებში. გარდა ამისა, შეკრულია თვითონ კოლექტივი, იმიტომ რომ ძალიან დიდი არ არის, ბავშვების რაოდენობაც დიდი არ არის და ეს ზოგადად სასკოლო კულტურაზე აუცილებლად აისახება. კი, ქავთომ აი აუცილებლად ეს შედარებები, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, იარსებებს კონტინგენტიდანაც გამომდინარე, რაოდენობიდანაც გამომდინარე, თუმცა ჩვენ თავი მოტივატორი თქვენი აქ მოწვევის ბუნებრივია თქვენი უზრფასეს გამოცდილების გაზიარება, ასევე ვთქვათ აი ამ ჯილდოს ფინალისტობა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს ემოციები თქვენი ბავშვების საკლასო ოთახში. მოსავლები როგორ შეხვდნენ თქვენს ფინალისტობას, ადგნენ თუ არა ამ პროცესს გულისყურს, როგორ გულშემატკივრობდნენ და თქვენთვის ასევე აი ფინალისტობა თქვენ შტატებშიც გამგზავრებით, როგორც ვიცით, რამდენად მნიშვნელოვანი, რამდენად ასრულებს ეს ეროვნული სასწავლო ჯილდო იმ ფუნქციას, რომ მასწავლებელს მოტივაცია უმაღლოს და თქვათ უფრო ესეთი გმირული მიზნებისკენ, ესე თქვათ, ხელი გაშორებას. პროფესიის პოპულარიზებაც მოახდინეს. დავიწყებ იმით, რომ თავიდანვე ამ კონკურსში ჩართვის ერთ-ერთი მხარე იყო ის, რომ ბავშვებს ძალიან უნდათ მიმეღო მონაწილეობა, იმიტომ რომ რამდენჯერმე აი წინა წლებში რომ იყო, აი თქვენ რატომ არ ხართ, მართ თქვენ რატომ არ ხართ და არის ასეთი ფუნქცია, გიწევენ რეკომენდაციას ადამიანები და მომდიოდა ამ ბავშვების ის გამოწვევა, რომ აი მიმეღო მონაწილეობა. შესაბამისად ზუსტად ვიცოდი, რომ მათთვის ძალიან სასიხარულო იქნებოდა და აი მაქსიმალურად გამოხატავდნენ ამ სიხარულს, მართლა ყველანაირად დარწმუნებული იყვნენ, რომ აუცილებლად გამიმარჯვებდი, დარწმუნებული იყვნენ, რომ ჯერ 10-ში მოხვდებოდი, მე 5-ში და ასე შემდეგ. ანუ ყოველთვის გამართავდა მოვლენებს. მე ყოველთვის ჯერად ბავშვებს მასწავლებლის, როცა ასე უნდა და ეს არის ყველაზე დიდი მხარდაჭერა მასწავლებლისთვის. აი როცა ასე მხარდაჭერას ხედავდი, აი მერე და მერე უფრო ამაღლდა ჩემი განწყობა და საერთოდ ვთვლი, რომ აი რამდენჯერმე აღნიშნე, რომ ერთ დიდ ზეიმში მოხვდი, რომელიც არის მასწავლებლისთვის მოწყობილი და ზუსტადაც არის მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაციისთვის მოწყობილი. აი მართლა საოცარი გარემო იქმნება თვითონ ამ კონკურსის განმავლობაში. სტრატეგია ორგანიზატორების არის ის, რომ ეს მასწავლებლები დაუკავშირდნენ ერთმანეთს და უბრალოდ აი კონკურსი დამთავრდება და ყველა თავის საქმეს მიხედავს. აი ეს კი არა, მერე ერთობრივად დაგეგმონ რაღაც პროექტები ერთმანეთს დაუკავშირდნენ და რაღაც ბირთვი შეიქმნას, რომელიც იქნება ერთგვარი ძალა სხვებისთვის მოტივაციის მიცემის ქსელი. აუცილებლად მე უნდა გკითხოთ ერთ-ერთი ინიციატივის შესახებ განათლების რეფორმაში, ეს გულისხმობს თქვა საპასიო ზღვარს მისული პედაგოგებისთვის ანაზღაურების ორწლიანი თქვა ჯილდოს გადაცემა და ახალგაზრდა პედაგოგების მასწავლებლების შემოსვლა სკოლაში. საინტერესოა თქვენ სკოლაში თუ არის მოსწავლეების მასწავლებლები, რომლებმაც თქვა დაამთავრეს ბაკალავრიატი, უნივერსიტეტი ან მაგისტრატურა და სურთ მასწავლებლები რო გახდნენ და რას ურჩევდით თქვენ უკვე როგორც გამოცდილი მასწავლებელი და ამით დავასრულოთ თქვენი საუბარი. ძალიან დიდი ბედნიერება, როცა ახალგაზრდა მასწავლებელი შედის კლასში. გიჟდებიან მასწავლებლები, ისა მოსწავლეები ახალგაზრდა მასწავლებელზე. და ის რომ ახალგაზრდა მასწავლებელი სავსეა ენთუზიაზმით, ეს მაშინვე აისახება ხოლმე კლასზე. აი მაგალითად ჩვენ სკოლაში მოვიდა ჩემი ყოფილი მოსწავლე, რომელიც ახლა უკვე ბაკალავრიატ დამთავრებული არის მასწავლებელი და ძალიან ბედნიერი ვარ მეც და ის ბავშვებიც რომ უყურებ ძალიან ბედნიერები არიან. და ეს არის თავარი ძალა ჩვენი განათლების სისტემის, რომ დიახ, ხელი უნდა შევუწყოთ ახალგაზრდების მოსვლას ამ სისტემაში, იმიტომ რომ ინოვაციები მოაქვთ ახალგაზრდებს. რაც უნდა გამოცდილი იყოს მასწავლებელი, არის რაღაცა პერიოდი, როცა ასაკობრივად ძალიან შორდები მოსწავლეს, როცა დუნდები და ხვდები, რომ აი ახლა ადგილი უნდა დაუთმო სხვას და ყოველთვის უნდა იყოს ისეთი ღირსეული, რომელიც შემოვადა. რას ვურჩევდი? ვურჩევდი იმას, რომ ძალიან უნდა უყვარდეთ თავიანთი პროფესია და ძალიან უნდა უყვარდეთ ბავშვები. ამის გარეშე უბრალოდ არ გამოდის. და თუ ეს ორი სიყვარული ერთმანეთს შეერწყმება, აუცილებლად მიიღებენ შედეგს.
დიდი მადლობა ქალბატონო მაია, ერთგვარი ფორმულა შემოგთავაზა, როგორ შეიძლება. სამოტივაციო გზავნილიყო ნამდვილად. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა თქვენ განაცხადების მონაწილეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ თქვენს მოგზაურობაშიც, ასევე მოსწავლეთა ურთიერთობაშიც და კიდევ ერთხელ ძალიან გაგვიხარდა ჩვენ მოკლედ და ჩვენ ვართ ესე ვთქვათ აქტიურად ვაშუქებთ მას ევრის საკითხებს ზოგადად ზოგადად მნიშვნელოვანია განათლების მიმართულებით არსებული რეალობა ჩვენს ქვეყანაში. დიახ, მაია მენაბდე მასების ეროვნული ჯილდო 2019-ის ფინალისტი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი. მას წარმატებებს უსურვებთ და ახლა ვიდეო უნდა დავაანონსოთ. ჩვენ კიდევ ერთი ვიდეო, რომელზეც ესე ვთქვათ იმუშავეს მალხაზ ზეხვიაშვილმა, გოჩა კვაჭაძემ, ანა იოსავა და გურამ ბედინაძემ, ჩვენმა შემოქმედებითმა გუნდმა მოგვემზადა მხატვრის ფრიდო ნიჟარაძის შესახებ პორტრეტი, რომელიც უშგულში ცხოვრობს და მოგვიყვება თავისი ცხოვრებისა და პროფესიის შესახებ. დიახ, უშგულში იყვნენ მახაზი ხა ჩვენთან ერთად, თქვენ ვერ ხედავთ, აი გენიალური მხატვრისო ესე შეაფასა, ჩვენ გიტოვებთ აღნიშნულ სიუჟეტს, ასე გეტყვით იმასაც, რომ აღნიშნული ვიდეოების ნახვა ჩვენს Facebook გვერდზე შეგიძლიათ. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ერთმანეთს ხვალ ზუსტად 19:00-ზე შეხვდებით. კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ხატვა როდის დაიწყეთ? რა ასაკში? ხატვა დაიწყა სულ პატარა, რო აი. ისე გამოვიდოდი. Патара почта, ай. Да мисе на херхит. На херхит, да. Я кино кетеп база, мазе давицев за хатос. Ахла ис, сожах да регулярис, я ахла шитрас. Рату арги пор, мисе. А сашаоби. Ахла спор залян. რას უშავებდნენ ხელოვნებას თქვენ რა პრობლემას? ძალიან უშავდი ასე. ასეთი სტილის ხანაღატები არ იყო მაშინ არ შევაღებული და ახლაცელი ახლაცელი არის. თქვენს ნახატებში რამდენიმეგან არის საქართველოს ფორმის ფოტოები. რა ადგილი უჭირავს სამშობლოს თქვენს ხელოვნებაში? პირველი ადგილი უჭირავს სამშობლოს. მაგალითად, ნახატს რო დაიწებთ და არამთავრებთ, რამ შეიძლება ეს გამოიწვიოს, რატო შეიძლება გაჩერდეს? თქვენ სიკვდილია შეიძლება. ასე და შემ. ფერებს როგორ არჩევთ? როგორ უხამებთ? ფერები მოდის, თავისით. თავისით. ფერები არ მოდის და თქვენთან როგორ არის? შეთან და მოდის. პერი ბადლი ღმერთი. საყვარელი ნახატი რომელია თქვენ? აა, საყვარელი ნახატი. გადა. ნახოთ? ჩემ ნახოთ. ფაი სპინა. ერთად ერთ კუთხეში. ესო. ამის ხედა წელი რომ დავამთავრო, ხედა წელი. ეს პირველი ეს ორი ეს მესამე ეს პირველი ეს ხედავ ძალები ماشي ჩავთლიდი ჩი ნახატებს სულა დაბა დავასაბრს ყველა დიდი ტერი პუტინი ხო პუტინი რო ყავს ეს არ ეს მას არ გავს კი გავს მეტმე ამს გავს არ დოკით ეტო ფოტინია ათენ გენობა ათენ გენობა ერთხელ ტარტაროზი დავხატე ტარტაროზი ტარო და ტარო დავხატე ტარო დავხატე და ტარი ტარი ორი ორი ტარი ტარი დავხატე ტარტაროზი გამოვიდა ტარტაროზი თანამედროვე ხელოვნებას თუ ეცნობით ხოლმე თანამედროვე მხატვრობას ისვიათ და ზოგადად მხატვრობიდან ჩარლი ჩაპლინი მაგალითად ანა ჩვენი მხატვარი რო არის ვინ არის კუდიაშვილი ფიროსმანი აი ფიროსმანი
Ռուսմանից մերժովը հա էսա կդե ինձ պատիոս դա պետա դա ծորոքս վիսաս նամդիվիս իզնելի ունախավս դա խելոց որը գամովուստի է այն կետի արմողթի է ագրամ մետատ պասովս վիդրի իս վիսաս խորը վիսաս իրբալի ախտա ծորոքսի խորոդ ծարմատեմա մողպովելի է ես արիս վինս էր թանգուրկ ես էր ոտա սաշինլատ ես ուպրոմեծ էր ոտա սաստոստալինի